ნავთობის ბაზრის მიმოხილვისას კი გუშინ გიყვებოდით, რომ უშედეგო იყო გასული კვირის ბოლოსკენ ნავთობ ექსპორტი ორი ქვეყნებისა და მათი მოკავშირე სახელმწიფო გაერთიანება ოპეკში მოკავშირე სახელმწიფოებს შორის გამართული შეხვედრა. ოპეკ პლუსმა თვის დასაწყისში კენჭი უყარა ნავთობ მოპოვების გაზრდას დღეში 2 მილიონი ბარელით, რომელსაც აგვისტო და დეკემბრამდე უნდა ემოქმედა, ხოლო შემცირებული მოპოვების არსებული ზღვარი მომავალი წლის ბოლომდე დარჩებოდა. თუმცა ეს შეთანხმება გასული კვირის ბოლოს ვერ შედგა. გუშინდელ დღეს იყო ჩანიშნული ონლაინ შეხვედრა ოპეკ პლუსის წევრ ქვეყნებს შორის. ამასობაში ურთიერთ საპირისპირო იყო ნავთობის ბაზარზე დინამიკა ფასისა, როგორ გაიხსნა კვირა და როგორია დანარჩენი ინდექსების პოზიციები. დავით ნიშნიანიძესთან გალტენა გარდის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელთან ვაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. დავით, დილა მშვიდობისა და მოდი ნავთობით დავიწყოთ. მით უმეტეს რომ შეიძლება ბოლო 4 დღეა ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ვერაფრით ვერ შეთანხმდნენ ოპეკ პლუსის წევრები და გუშინ უკვე დისტანციურად უნდა გაემართათ ეს შეხვედრა ფასებზე როგორ იმოქმედა ამ პროცესმა. Modestamente, în fața bis, nu pasă să pune provia. Azi trebuie să asezi zilele, parcă democrat, dar bolor, zărda șesam să arteba, dar marciul este iertit și am făcut un fel de factor legat șehul de fixe de aris care tine plus sa imi lovis poziția, de ședega de amisa, e sunt cuat, deficit de rații, neva de maraghevi, om le psnil ne lai sunt cuat, deba, pasi zdas ca în anul zorogor sau în anul de orice lițar nahelis, cam alba și umarles, nici nu ze aris. Am să pe și Americis bazarze în sa intereso procese piarista, modi am națelzeți gadavitet rahteba am mimartulă bite rogorico indexebis soale bis cuat poni, mitmi să sunt soane nici nu uze aristit, cum scoala index. Americii indexează cel puțin 3000 de noi șiriari. Sami vedea că au tăiat 1% am diaris cazul deli. Am își marți martie magali tăiat dar revistul scârbi că nemat poate să cei noi vestrom chartep sats. Am șef credu tă David ne hot bolu este izgama lu bășii gansa cu trebuie tu rogurari cazul deli. Americii indexează pune bolu via indexe bise cazul da. Îmi tău uite că mutre rogurari mașu șe magali companie bise acții pasis zdrizgan. Am la ce e ba corporativul news anu vorat roga pot crevan de licuen. Mătulebit, am tăcut tavidanul de stație, sunt făcut aparat Amazonist, da, Jeff Bezos, asume, sunt făcut CEO-s poziții, da, mismier de arsebul companiei, da, Amazonist, da, sunt bune privire, sport și ceva, este gata cu tele, sunt făcut bolo, este tu zgamul lupa și musilevs, da, am când zgamul lupa și Amazonist acțiam, da, aproape 2% am dezvoltat de a fixira, am ismi ore în atelie, ca la Tistrom, sunt făcut Amazonist, este titini martuleba, rațaris, Amazon Web Services martuleba, საკმაოდ მზარდი არის და ერთ-ერთი ინგლისურ ტერმინსაც თუ ვიხმართ cash cow შეიძლება გამოდიოდეს Amazonისთვის და ბუნებრივია მისი პრეზიდენტის დაწინაურება CEO-ს პოზიციაზე გასაკვირი არავის არ იყო და ზოგადად მოლოდინები Amazon-თან დაკავშირებით საკმაოდ პოზიტიურია რამაც შესაძლოა გააგრძელოს ესე ვთქვათ დამატებითი სტიმული შეოქმნას აქციის ფასის ზრდას. მეორეს მხრივ Jeff Bezos სხვა მიმართულებით ეს უნდა გადაიტანოს თავის ყურადღებას მათ შორის არის კოსმოსში რომელიც კოსმოსში გაფრინაზე ეს უნდა ვთქვათ ორი ინტერესი უფრო აიღებს თუმცა აკაც უნდა ვთქვათ რომ დაასწრეს Jeff Bezos Virgin Galactic-ის Richard Branson-ი 11 ივლისს უკვე მიფრინავს კოსმოსში და ესე ვთქვათ შესაბამისად Virgin Galactic-ის აქციის ფასიც მას შემდეგ რაც გამოაცხადეს პარასკევს მაგალითად პრიმარკეტზე ანუ სანამ გაიხსნებოდა ბაზარი თითქმის 25%-ამდე იყო გაზრდილი. თუმცა ამ შემთხვევაში ესე ვთქვათ მესამე პრეტენდენტი კოსმოსში გაფრენისა ბუნებრივი გახლავთ Elon Musk-ი და შევხედოთ მოკლედ აი ამ სამიდან თავარი საცებში არ გაიჭედონ კოსმოსში და დანარჩენ გაფრენაზე მშვიდობიან ფრენას უსურვებთ. საინტერესო იქნება გაფრენის პარალელ როგორ აისახება ეს ინდექსებზე. დავით, სწრაფად მინდა რომ ყველა კონტინენტი მოიცვათ და შესაბამისად ყველა კონტინენტიდან ეს კორპორატიული ნაწილი ევროპის ბაზრისკენ შეიძლება ითქვას რომ იყო გარკვეული რყევები, რაც ერთის მხრივ დელტა შტამზე მეორეს ინფლაციურ წნეხს უკავშირდებოდა. ამ ნაწილში კორპორატიული მიმართულებით რა შეგვიძლია გამოყოთ ცალკეულ ბიზნესებთან დაკავშირებით და შემდეგ კი საფინანსო
Indexebze, Europis natlishi, ești uacopte da isaha, ținita stabilurat ca ahta, deci uacopte indexebim colo, taxot dati, tarčam, scoane nișuși, da, pe donte sami, 30% da, nici nu am nici nu da, tumca, aia morbi martul, ca asta utilizat inflații uri tonis natlishi, polu exus gamul obașii, inflații izmaciune, izedeva, mi uaho, da, mate, sunt uacopte, mat arget inflații izmaciune, zato uri procenti gahlaut, da, aman, deci uacopte, ideu da, mate, viti, este cum molodi ne vigazerta, შესაძლო ამ საპროცენტო განაკვეთის ზრდასთან დაკავშირებით. Მეორე მხარე რაც არის დელტა ვარიანტის გაზრდა, ანუ ინფიცირების გაზრდა კორონავირუსის ნაცვლში, აქაც ბოლო 10 კვირის განმავლობაში ერთ-ერთი მაღალი მნიშვნელობა დაფიქსირდა ინფიცირებისთვის, მაშინ, როდესაც ევროპის მოსახლეობის 60% მაინც ერთჯერადად არის აცილებული, და ასე ვთქვათ, ტრენდი ისეთი არის, რომ ივნისის ბოლოსთვის 70%-ამდე გაიზრდება ეს ციფრი. ასევე ერთი კარგი ამბავიც არის, რომ ივლისში უკვე გააქტიურდა პირველი მისია, უკვე გააქტიურდა დიჯიტალ სერტიფიკატი, COVID სერტიფიკატი, რაც ყველა 10 წელს დაურიგდება, და ბუნებრივი ევროკავშირის ასე ვთქვათ მიდგომაც არის ის, რომ შემოუშვან ამერიკელი ტურისტები, ვინც 10 წელი იქნება და საპირწონედ ისინი ციტხოვენ ამერიკაში, ასე ვთქვათ თავიანთი მოქალაქეების აი ამ დიჯი პასის მეშვეობით შესვლას. ხო, ამ შემთხვევაში სიახლე ყოველდღურად ცვლადი არის, აი მაგალითად გუშინდელი ამბავი არის, რომ რუსეთიდან მოქალაქეები დაუშვა გერმანიამ და ამავდროულად ანუ მიყვებიან ისინი რეალურად ყოველდღიურ რეჟიმში ამ საზღვარზე გადასვლის ნაწილში ცვლილებებს. საზღვრის კვეთაზე და ზოგადად COVID-ის რეალობაზე იაპონიას აქვს მნიშვნელოვანი გამოწვევა, ოლიმპიადას ხშირად ვახსენებთ ხოლმე და ამ შემთხვევაშიც მოლოდინები აქაც ძალიან სერიოზულ ტენდენციას ქმნიან, ანუ ფონს ქმნიან ყოველ შემთხვევაში ბიზნესების განწყობისა და კორონავირუსი აქაც არის მართველი შეგვიძლია ასეც ვთქვათ. იაპონიის ბაზარზე ვთქვათ რამდენიმე სიტყვით, დღეს რა ტენდენცია იკვეთება ამ მიმართულებით? Კი ბატონო, ანუ ვირუსის ნაწილი ერთ-ერთი აქტიური ისე ვთქვათ ელემენტი არის სენტიმენტების შექმნაში, შესაბამისად ინდექსები წინაკურის განმავლობაში შემცირდა იაპონიის ინდექსი. ბუნებრივია ოლიმპიადას ვახსენებთ, ახლოვდება კიდევ ასტრო ოლიმპიადის 23 ივლისს იწყება და შესაბამისად შეზღუდვების მოხსნა, რომელიც დაანონსებული იყო 11 ივლისისთვის, იაპონიაში არც კი მოიხსენს, ამ გარკვეული ნაწილი მაინც დარჩეს. ვარაუდი არის, რომ გარკვეული ნაწილი დარჩება იმ ზრდის, ანუ კორონავირუსის შემთხვევების ზრდის ფონზე, და შეზღუდვების ნაწილში შესაძლოა 5000-მდე წარმოადგენელს ვერ დაესწროს, ანუ ასე ვთქვათ, გულშემატკივარი ვერ დაესწროს ოლიმპიურ თამაშებს, ან და საერთოდ ვერ დაესწროს გულშემატკივარი. ამას მომდენო ორი კვირის განმავლობაში, ორ კვირა ნახევრის განმავლობაში დააკვირდებიან და მოკლედ უფრო განახლებადი ინფორმაცია გვექნება. რაც შეეხება ეკონომიკური ინდიკატორებსაც, ახაც შეგვიძლია ორი სიტყვა თქვათ, რომ შიდა ეკონომიკა ნელ-ნელა ფეხს იდგამს და ნელ-ნელა ვითარდება, მაგრამ უფრო ჩქარადაც განვითარდებოდა, აი ავტოწარმოება ერთ-ერთი ესე ვთქვათ წამყვანი დარგია. წამყვანი დარგი არის ძიდეა იაპონიაში, თუმცა აქაც შემოფერხებული ნაწილი გახლავთ, ეგრეთ წოდებული semiconductor ჩიპები, ანუ ნახევრად გამტარი ჩიპები, რამაც კიდევ უფრო შესაძლოა დაეჩქარებინა ავტოწარმოება. Ну ეს ნახევრად გამტარი ჩიპების კრიზისი უკვე ბოლო რამოდენიმე თვეა გვესმის, იმდენად რამდენადაც ავტომწარმოებლებში ამან გამოიწვია კრიზისი. მეორეს მხრივ ესეთი ჩიპების წარმოებელი კომპანიები საკმაოდ ხეირობენ ამით, მაგალითად AMD, რომელიც წინაკვირის განმავლობაში 10% გაიზარდა, ხოლო NVIDIA, რომელიც წინაკვირის განმავლობაში 7% გაიზარდა. ბუნებრივი ანალიტიკოსების მოლოდინებით აი ამ კრიზისის გადაწყვეტასთან დაკავშირებით არის ის, რომ ეს თქვათ მომდენო 1-2 კვირაში ვერ გადაიჭრება. შესაბამისად მოელიან, რომ ესე ვთქვათ იმ კომპანიის აქციები, რომლებიც ჩართული არის ამ ჩიპების წარმოებაში, ზრდას გარკვეული პერიოდის განმავლობაში ან კიდევ განაგრძობს. ასევე მნიშვნელოვანი იყო უმუშევრობის მაჩვენებელი, რომელიც 3%-ამდე გაიზარდა, თუმცა საერთო ჯამში მაინც ასე ვთქვათ კომპლექსურად თუ შევხედავთ იაპონიის ეკონომიკას, მნიშვნელოვანი იქნება ორი ელემენტი, მათ შორის კორონავირუსის გავრცელება და კონტროლი, კორონავირუსის შეკავების ირგვლივ და პლუს ოლიმპიადის ნაწილი, რომელიც უკვე დაახლოებით 2-3 კვირაში უკვე იწყება. ჩინეთზე ძილიდან დავიწყეთ საუბარი და ერთგვარ მართვის სააგენტოზე, რომელიც კიბერ
მიმართულებით მაკონტროლებელი ერთ და გავხსენეთ კიდეც Jack Ma-ს ისტორია, რომელიც ამ ნაწილში დღეს კიდე უფრო აპირებს, რომ გაიაქტიუროს პოზიციები ჩინეთის ხელისუფლებას გულისხმობ. Სწორედ ეს მოლოდინები იყო ინვესტორების მხრიდან, რომ მათი ლიკვიდურობა უნდა გაზარდულიყო, მაგრამ ჩინური ინდექსებისათვის ასე მარტივი კვირა არ ყოფილა წინა გასული დღეები. Რა ხდება და როგორ აღიქვამს ამ შემთხვევაში კერძო სექტორი იმას, რაც ჩინეთის მთავრობის მხრიდან ანონსდება? Და გადაწყვეტილებსაც იღებენ პრინციპში უკვე ძალაში რამდენიმე შეზღუდვა. Țină cu ira arți indexebis, o cargi cine ți indexebis, mă ciorez arți, cinuri companie, uși, domnule, sunt tariștuli aris, americis bijepsi, am dat țină cu ira stailista, am șesaba misat, saiatu jam și am atalusi poni șepna, tu înțeam meu rem, cred că economicul indicator, tu dau acolo de vechi, am arătat țarba mis, stogadi, sunt pat IMA indexi, am cine ți se economic stabilur, zrdas, sunt pat mia stabilus, nu gazul de liaris, sunt pat ca e dubis națelic, ca să putem industrie un națelic și am dat hlovit 8% am de. Ceva corporativul național și Newseps, acații nișnolovani aris, sunt doar sunt pe cuvânt și dar zabul obam, ucuega da în acela capitalist bazar de test toamnă trebuie chans, i care n-au unde rom, cine a cuvântat da există, este un pic cinuri, e greu să devină cinuri ruberi, este tu uite cuvânt, anu aplicația dată cu intenția sunt pe bolti agetips, gada puni aplicația, companii sahiri aris Didi, რომელიც საკმაოდ კარგად ას დაილისტა, პირველ დღეს საკმაოდ კარგი შედეგი დადო, თუმცა არასკევსვე, ასე ვთქვათ, ჩინეთის ანტიკონკურენტული სააგენტოს გამჟღავნდა ინფორმაცია, რომ შევიდნენ და ასე ვთქვათ, დაიწყეს გარკვეული საკითხების მოძიება და აქ, ასე ვთქვათ, თუ გარე მხარიდან შევხედავთ, ყველაზე მეტი ინფორმაცია ეგრეთ წოდებულ big data-სთან და ეგრეთ წოდებულ ჩვენს თითოეულ ინდივიდუალურ მოძრაობასთან აქვთ ეგეთი ტიპის კომპანიებს, ანუ ვთქვათ, ტაქსის შეშა თუ ვიტყვით ამ პლატფორმებს, შესაბამისად აი ამ ინფორმაციის ფლობა საკმაოდ დიდი განძი არის თითეულ ესე ვთქვათ ქვეყნისთვის. ბუნებრივია, ჩინეთი არ უნდა რომ ეს ინფორმაცია მათი მოქალაქეების შესახებ გავიდეს ქვეყნის გარეთ, თუმცა ამავდროულად უნდა გავიხსენოთ ვინ არიან ინვესტორები, ანუ ორი ძირითადი ინვესტორი, ვინც დიდის არის, გახლავთ SoftBank-ი, რომელიც არის იაპონური კომპანია, დაახლოებით 20% ფლობელი, და მეორე ინვესტორი გახლავთ Uber-ი, რომელიც არის 12%-იანი ძირის ფლობელი. Ну Uber-ი თავითვე ვერ შევიდა ჩინეთის ტექნიკური ტექნიკური ამ ხრით შესულიყო და დიდიში საკმაოდ დიდი თანხების ინვესტიცია მოახდინა. მადლობა დავით, მადლობა დავით ნიშნიძეს, გარდა დაგარდა საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი საუბრობდა საქმიან დილას ეთერში.